მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ესეთი თემატური ტაროს ესეთი გაშლა ასეთ საკითხზე. რატომ მიგვიანებს თქვენი ბედი? ეს ძალიან ბევრ ქალბატონს დაინტერესდება ეს თემა. რატომ მიგვიანებს თქვენი ბედი? აბა ვნახოთ. ტარო გაიშლება შემდეგი შეკითხვების მიხედვით. პირველი შეკითხვა, როგორ ხედავს ტარო თქვენს პირად ცხოვრებას? ვნახოთ აბა. გაიშლება ოშო ძენ ტარო. როგორ ხედავს ტარო თქვენს პირად ცხოვრებას? ეხლა ამ ეტაპზე თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ აი ესეთი თემატური გაშლები, ყოველდღიური პროგნოზები და პირდაპირი ჩართვები. შეგახსენებთ, რომ ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს და რომ ესე იგი, ვინც აირჩევს აი ამ კონკრეტული დასათაურებით ამ ვიდეოს, მისთვის არის ეს ვიდეო. აქვე გეტყვით, რომ გარანტიას ვერ მოგცემთ, რომ ყველაზე რეზონირდეს ტაროდან წამოსული ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. და კიდევ ერთი რამ, თუ ძალიან ცუდი ინფორმაცია ამოვა, ვერ შეგპირდებით, რომ ის გითხრათ, რადგანაც ეს ვიდეო შეიძლება ნახოს ასობით ადამიანმა და მე არ მინდა, რომ მათი ცხოვრება დაპროგრამდეს. უფრო ზუსტი ინფორმაციები კი ბატონო, უფრო ზუსტ ინფორმაციებს მიიღებთ პერსონალურად ტაროს გაშლის შემთხვევაში. ეს ვიდეოს ბოლოს მოგახსენებთ, სად როგორ რა ნომერზე უნდა დარეკოთ, სად უნდა დამიკავშირდეთ და ასე შემდეგ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე და მომისმინეთ, შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს და პირდაპირ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, რომ გაგიკვირდეთ. აბა ვნახოთ. ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე: რატომ იგვიანებს თქვენი ბედი? პირველი შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო თქვენს პირად საკითხებს? მოდით აქ მინდა მე ცოტა სქემა დავხაზო, ერთი წამით სქემის მიხედვით გავშალო, იმიტომ რომ უფრო ზუსტი ინფორმაცია ამოდის ხოლმე სქემის მიხედვით. პირველი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი და ექვსი. და ბოლო შეკითხვა, შეიძლება და მეშვიდე შეკითხვა: ტაროსგან რჩევა ტაროსგან. აი ესეც მეშვიდე შეკითხვა. აი ეს დავიწყოთ. პირველი შეკითხვა ტარო იშლება შესაბამისი სქემის მიხედვით და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: რატომ იგვიანებს თქვენი ბედი? პირველი შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო თქვენს პირად ცხოვრებას? მეორე შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო თქვენს პიროვნებას? მესამე შეკითხვა: თქვენს სურვილს როგორ ხედავს ტარო დაოჯახების მიმართ? მეოთხე შეკითხვა: ბარიერი თქვენს ცხოვრებაში, რაც აფერხებს თქვენს დაოჯახებას? რა არის ეს წინააღმდეგობა, ეს ბარიერი რა არის, ხო, რაც უშლის ხელს თქვენს დაოჯახებას? მეხუთე: თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. მეექვსე: თქვენ ბედნიერ მომავალთან ერთად როგორ ხედავთ, აი ამ ბედნიერ მომავალთან ერთად როგორ ხედავთ ტარო? რამდენად პერსპექტიულია ბედნიერი მომავალი თქვენთვის? ნახოთ აბა.
და მეშვიდე ბოლო შეკითხვა, ეს არის რჩევა ტაროსგან. აი ეს, ასე გამოიყურება ჩვენი სქემა. პირველი შეკითხვა, როგორ ხედავს ტარო თქვენს პირად ცხოვრებას? როგორ ხედავს? თქვენ უნდებით უფრო ფიქრს. ეხლა უკვე ძალიან ფიქრობთ. ეხლა უკვე გეშინიათ. ეხლა უკვე შიშს ყავხართ ატანილი, რომ თქვენ არ დარჩეთ მარტო ცხოვრებაში, არ დარჩეთ მარტო შვილის გარეშე, მეუღლის გარეშე და ზოგადად მარტო არ იყოთ გესმით. აი უკვე ამას ისეთი დრო დაგიდგათ, ისეთი პერიოდს გადიხართ ეხლა, რომ სერიოზულად ფიქრობთ თქვენ ამ მომენტზე, ამ მარტოობაზე უკვე. რაზედაც ადრე არ ფიქრობდით. შეიძლება ითქვას თქვენ გაუშვით მნიშვნელოვანი მომენტები, მნიშვნელოვანი თვეები, წლები, როცა ამაზე უნდა გეფიქრათ სწორედ მაშინ. გესმით? და არა ეხლა. მეორე, თქვენს პიროვნებას როგორ ხედავს ტარო? თქვენს პიროვნებას. იცით როგორ რა პერიოდში ხართ თქვენ, თქვენი ცხოვრების რა პერიოდს გადიხართ, რომ აი თითქოს იმედიც არა გაქვთ, რომ რამე შეიცვლება. გაქვთ დიდი სურვილი გაქვთ დაოჯახების, კი ბატონო. მაგრამ ეს უკვე სურვილი კი აღარ არის, ეს არის თავის გადარჩენა. გესმით? სურვილი გამომდინარე თქვენი თავის გადარჩენიდან. ხომ გესმით? თქვენ გრძნობთ, რომ რაღაც ყველაფერი დასასრულისკენ მიდის და უკვე როიტყვენ აგონიაში ხართ. სასწრაფოდ გინდათ დაოჯახება. მესამე, თქვენ სურვილს დაოჯახების მიმართ როგორ ხედავს ტარო? ზოგადად როგორ ხედავს ეხლა? ნუ ეს პრინციპში უკვე თქვენი სურვილი არის დიდი. რა თქმა უნდა, დიდია თქვენი სურვილი დაოჯახებისთვის. ეხლა უკვე მზადხართ, რომ ყველას კარი გაუღოთ, მაგრამ ეხლა უკვე გვიანია, ჩემო კარგო. შეიძლება თქვენ კარი გაუღოთ, მაგრამ შემოვა კი ვინმე? ვნახოთ, აბა, არ გვინდა ესეთი დამოკიდებულება, რომ თქვენ ნეგატიური და განვაგრძოთ ეხლა საუბარი. მეხუთე, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. გადავიდეთ ეხლა აქ. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. თქვენ წარმოიდგინეთ გაქვთ. თქვენ ვინც მიყურებთ ეხლა. თქვენ გაქვთ დაოჯახების პერსპექტივა. ვიღაცა გითვალთვალებთ. ვიღაცა გაგვირდებათ. თქვენ გაქვთ დაოჯახების პერსპექტივა. მეექვსე, თქვენ ბედნიერ მომავალთან ერთად როგორ ხედავთ აი ასეთ სიტუაციაში ტარო? როგორ მოიაზრებით, ასე ვთქვათ, ტაროს თვალი დანახული, როგორ ხედავთ თქვენ ბედნიერ მომავალთან ერთად? აბა ვნახოთ. მეექვსე, ბედნიერ მომავალთან ერთად იმისათვის, რომ თქვენ ბედნიერ მომავალთან ერთად იყოთ მომავალში, ხო? ბედნიერად იყოთ მომავალში, ამიტომ წარსულიდან უნდა გამოხვიდეთ, შემო კარგო. წარსულის ტკივილი დატოვეთ წარსულში. გესმით? აი როგორც მძიმე ტანსაცმელს რომ გაიხდის ადამიანი და რომ მოისურის, ხო? და რომ ამოისუნთქავს, რომ ეს ვაიმე რამძიმე მეცვა და როგორ ვატარებდი. შეიძლება გაიფიქროთ კიდევაც. თქვენ უნდა განთავისუფლდეთ აი ამ წარსულის შებოჭილობისაგან აუცილებლად, ყველა ვარიანტში საკუთარ თავზე იმუშავეთ. არი ფიქროთ იმ შეცდომებზე, რა შეცდომებით ჩაგიდენიათ ცხოვრებაში. აპატიეთ თქვენს თავს. აპატიეთ, მიუტევეთ და მიიღეთ ეს შეცდომები როგორც აუცილებელი, უმნიშვნელოვანესი გაკვეთილი, რომელიც სამყარომ გამოგიგზავნათ თქვენ პირადად, იმისათვის რომ სულიერად გაზრდილიყავით. ხომ გესმით? განთავისუფლდით აი ამ წარსულის ტკივილებისაგან და თამამად გადადგით ნაბიჯები. თამამად. თქვენ გელოდებათ ბედნიერი მომავალი ასეთ შემთხვევაში. აღარ გაიხსენოთ წარსული. იფიქრეთ წინ ბედნიერი მომავლისაგან. ეს მეექვსე. მეშვიდე, რჩევა ტაროსგან. ტარო თქვენგან ითხოვს მეტ თავისუფლებას, რომ განთავისუფლდეთ. რაზედაც აი ეს მეექვსე შეკითხვა, თქვენ ბედნიერ მომავალთან ერთად
თქვენ ბედნიერ მომავალთან, ბედნიერ მომავალთან ერთად მაშინ იქნებით, თუ თქვენ განთავისუფლდებით წარსულისგან. Და ეს არის ზუსტად აი ესეც მეშვიდე რჩევა ტაროტგან, რომ თქვენ განთავისუფლდეთ წარსულისგან. Უნდა აი ამ ჩარჩოებისგან, უნდა განთავისუფლდეთ და თქვენ ხედავთ კიდევაც, როგორ ლაღად დაფრინავენ, ხომ გესმით? თქვენი თანატოლები როგორ ლაღად არიან? მიბაძეთ მათ. მიბაძეთ მათ და განთავისუფლდით. ესე იგი, და ეს მეოთხე შეკითხვა, ოი, მეოთხე შეკითხვა გამოგვრჩა ჩვენ და მეოთხე შეკითხვა ეს არის ბარიერი თქვენ ცხოვრებაში, რაც აფერხებს თქვენს დაოჯახებას. ბარიერი არის გამუდმებული წუხილი თქვენს წარსულზე, გამუდმებული. შეიძლება ითქვას, აი გულის ტკივილის სიღრმეში გაყინული, აი ჩაყინულია დარდი თქვენს გულში, თქვენს გულის კუნძულებში, გესმით? გალღობა გჭირდებათ თქვენს გრძნობებს, თქვენს სიყვარულს სჭირდება გალღობა. გჭირდებათ ადამიანი, რომელიც გაალღობს აი ამ ემოციებს თქვენში. ვნახოთ, აბა რამდენად გაქვთ პერსპექტივა. რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა? ესე იგი, ეს პერსპექტივა თქვენ მოვა იმ შემთხვევაში თქვენთან, თუ თქვენ განთავისუფლდებით ამ წარსულის ფიქრებისაგან, თუ თქვენ აპატიებთ და მიუტევებთ თქვენს თავს ჩადენილ ნაბიჯებს, ცოდვებს, ასე ვთქვათ. შეიძლება ვთქვათ, რომ ვაიმე, რა ცოდვა ჩამიდენია, მე არაფერი არ ჩამიდენია. გესმით? უცოდველი ადამიანი არ არსებობს, ჩემო კარგო. ყოველი ჩვენთაგანი რაღაცას ვცოდავთ ყოველდღიურად. უცოდველი ადამიანი არ არსებობს. გადახედეთ თქვენს თავს, თქვენს ნამოქმედარს, თქვენს აი ყოველ სიტყვას, ვისთვის რა გიტკენინებიათ გული, ვისთვის რა გითქვამთ, ხომ გესმით? გადახედეთ თქვენს წარსულს, განთავისუფლდით ამ წარსულისაგან და აი ეს არის ბარიერი. ეს არის ბარიერი, რომ თქვენ უნდა განთავისუფლდეთ აი ამ წარსულის მარკუჟებიდან. ხედავთ, სადამდე შემოგრჩათ ეს ტკივილი, წარსულის ტკივილი, რომელიც აი ესე ბლოკავს ბედნიერების შემოსვლას, ბლოკავს თქვენს ცხოვრებაში. თქვენი გადაჭარბებული ფიქრი, აი მინდა ისევ ამას მივუტრიალდე. პირველი, ეს არის თქვენი გადაჭარბებული ფიქრი, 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 ფიქრი. და იცით რა არის ეს ფიქრი? უკვე იმდენად ბევრი დაგროვდა თქვენს გონებაში, იმდენად აბინძურებს თქვენს ქვეცნობიერს, თქვენს გონებას, თქვენს აზრებს, რომ დროა უკვე რომ განთავისუფლდეთ. შეიბერტყეთ თავი, შეიბერტყეთ და განდევნეთ ეს ფიქრები. განდევნეთ. არაფერი არ მოაქვს ამ უარყოფით ნეგატიურ ფიქრებს, არაფერი კარგი არ მოაქვს. განეწყვეთ პოზიტიურად, იფიქრეთ კარგზე, ბედნიერ მომავალზე და რამდენადაც ეს ფიქრები, ჩვენი აზრები მატერიალიზდება, თქვენ მოიხმობთ აი ასეთ ბედნიერ მომავალს. ხო, ეს რაც შეეხება ოშოძენ ტაროს თვალით დანახული თქვენი მდგომარეობა, რატომ იგვიანებს თქვენი ბედი? კი ბატონო, ასე დაინახა ოშოძენ ტარო თქვენი დაგვიანებული ბედი. მოდით ეხლა ლენორმანს გვითხოთ, აბა რა სიტყვის ლენორმანი ამ შემთხვევაში? ჩვენი ლენორმანი ისეთ რა არის, ერთდროულად არის ძალიან ერთგული, ძალიან სამართლიანი, მაგრამ ზოგჯერ ძალიან კაცრიც, ძალიან კაცრიც. აბა ვნახოთ, ვნახოთ რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ლენორმანს. რა იღბლიან არკანებს შემოგთავაზებთ თქვენ დღეს, ვინც ხართ დაინტერესებული აი ამ საკითხით? რატომ იგვიანებს თქვენი ბედი? ნახოთ, აბა რატომ იგვიანებს თქვენი ბედი? ნახოთ, რატომ იგვიანებს თქვენი ბედი? აბა მოემზადეთ შემოკარგებო. როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული თქვენს პირად ცხოვრებას? ერთფეროვანი, რომ ფიქრობთ მარტო შემოსავალზე, მარტო მუშაობაზე, სამსახურზე, რომ კონდეთ თქვენი სამუშაო, ფინანსური შემოსავალი, მარტო ამაზე ფიქრობთ თქვენ. და მინდა გითხრათ, რომ აი ეს კარიერა, ბიზნესი,
და ფინანსები, ნუ სტაბილურად გაქვთ, ხლა ბევრი არაფერი, მაგრამ სტაბილურად გაქვთ. მეორე, როგორ ხედავს ტარო თქვენს, ორაკული როგორ ხედავს თქვენს პიროვნებას? თქვენს პიროვნებას როგორ ხედავს აბა? თქვენს პიროვნებას ხედავს როგორც სამყაროზე მინდობილი და დაოჯახების სურვილში. ჩემო კარგო, დაოჯახების სურვილში. აი ასე ხედავთ თქვენ ლენორმანი. მესამე. თქვენ სურვილს დაოჯახების მიმართ, ნუ პრინციპში ეს იყო. ეს მეორე და მესამე იყო აი ეს პასუხი, რაც გაჩვენეთ. მეოთხე, ბარიერი თქვენ ცხოვრებაში, რაც აფერხებს თქვენს დაოჯახებას. ბარიერი თქვენ ცხოვრებაში, რაც აფერხებს თქვენს დაოჯახებას. აბა ვნახოთ, ბარიერი თქვენ ცხოვრებაში, რაც აფერხებს თქვენს დაოჯახებას. ფიქრი წარსულზე, აქაც გამოჩნდა ესე, ტკივნეული, ტკივილიანი ფიქრი. იცით რა, ხშირად გახსენდებათ ის ადამიანები, ვისაც თქვენთვის გული უტკენინებია. თქვენ ძალიან განიცდით ამას, იცით, ძალიან. და ძალიან ცუდია, იცით, ეს რაც მოხდა. ეს რაც მოხდა, არ უკვე მკვდარი. გესმით? მორჩა. კი, როგორ არა, იტყვიან ხოლმე, რომ წარსულზე დგას ჩვენი მომავალი. როგორ არა დგას? მაგრამ ის წარსული ხო მოხდა უკვე, ხო? რაღაცნაირად ვაგრძელებთ ახლა ჩვენ ცხოვრებას. ეს წარსული რჩება ჩვენს გონებაში, მაგრამ იმ წარსულმა რო იტყვიან, მოხდა ეს მოვლენები, დამთავრდა და ვაგრძელებთ ცხოვრებას. გვახსენდება ხოლმე ეს მტკივნეული მომენტები, რაც გაუკეთებიათ ჩვენთვის აი ამ ზაკვარ ადამიანებს და მე პირადად იცით რა, მადლობელი ვარ ამ ზაკვარი ადამიანების. მე პირადად მე ასე ვუყურებ. მადლობელი ვარ. მე მათგან ვისწავლე ცხოვრება. მათგან ვისწავლე, რომ ეს ცხოვრება არ არის ისეთი ადვილი და რომ საჭიროა უფრო მეტი გამჭრიახობა, უფრო მეტი ჭკუა და გონება. ყოველი განსაცდელი არის ძალიან ძვირფასი გაკვეთილი და ეს გაკვეთილი ჩვენ უნდა გამოვიყენოთ, ჩემო კარგებო. კი არ უნდა დავფრთხეთ. და წარსულში კი არ უნდა ჩავრჩეთ. ესე იგი, ეს რომელი შეკითხვა იყო? ბარიერი თქვენ ცხოვრებაში, რაც აფერხებს თქვენს დაოჯახებას. კი ბატონო, აი ამოვიდა ფიქრი წარსულზე. ამოვიდა ფიქრი წარსულზე, რომელიც ძალიან გიშლით ხელს თქვენ. ძალიან გიშლით ხელს მომავლის განვითარებაში. ბედნიერი მომავლის შემოსვლაში ძალიან გიშლით ხელს აი ეს წარსულზე ჩაფხა უჭება. და წარსულზე ფიქრი. შემდეგ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. ვნახოთ აბა. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა როგორია? როგორ ხედავს ლენორმანი? აი ახლა აქ უკვე ესეთი გადამწყვეტი მომენტი დგება. აბა, რა ინფორმაცია აქვს ლენორმანს? აი აქამდე ისე მოვედი, რომ მე ინფორმაციის შელამაზება არ დამჭირვებია. რაც ამოვიდა, ეს ამოვიდა და ეს გითხარით. არ დამჭირვებია. ზუსტად გითხარით ის ინფორმაცია, რაც გამოჩნდა. ვნახოთ ახლა თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. ვნახოთ აბა. ამასაც გეტყვით, რაც ამოვა. ამასაც გეტყვით, რაც ამოვა. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა არის ჩემო კარგო, მაგრამ აქაც აფუჭებს რაღაცა გარემოება. აქაც აფუჭებს რაღაცა გარემოება სიტუაციას. მაგრამ იმდენად ბევრი ამოვიდა. იმდენად ბევრი ამოვიდა პოზიტიური არკანები, რომ ესენი ანეიტრალებენ აი ამ უარყოფითს. გესმით? უარყოფითს ანეიტრალებენ. ეშმაკობა, მზაკვრობა, როგორც ეთქობა თქვენი თანმდევია ცხოვრებაში. ეშმაკობა და მზაკვრობა ადამიანების მხრიდან ვიზახეთ, თქვენ კი არა. ადამიანების მხრიდან თქვენ მთელი ცხოვრება დაგზდევთ აი ეშმაკობა და მზაკვრობა. ამითი იმის თქმა, მიდრო ძალიან ბევრი მტერი ყავდათ და ყავთ ეხლა. შურიანი, აი მოშურნეებს რო ეძახიან.
აი გათვალვა და რაღაც, მე მაგალითად ჯერა გათვალვის, ჯერა. ხო, აი ესეთი რაღაცაა და ესე იგი იმდენად უნდა ბედნიერებას თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში შემოსვლა, რომ მიუღედავად იმისა, რომ კიდევ კუც მოიქნევს მომავალში, აი ახლო მომავალში კიდევ მოიქნევს კუც, ეს რაღაც ნეგატივი გესმით, მაგრამ ამის მერე უკვე გამოდის მართლა ბედნიერება, მართლა აი ბედნიერი პოზიტიური ენერგეტიკული ველი. უკვე რა არ არის დრო? აი ნახეთ. თქვენ სიხარულში და ბედნიერებაში ჩანხართ შემოკარგო. უკვე დადგა თქვენ ცხოვრებაში, რომ ყველას მიუჩინოთ თავისი ადგილი, ნეგატივს თავისი ადგილი და პოზიტივს თავისი ადგილი. უბრალოდ უნდა გამოხვიდეთ ამ ნეგატიური ფიქრებიდან და პოზიტიურ გზაზე დადგეთ. პოზიტივი, მეტი ღიმილი, გადაიყარეთ გულიდან ეს დარდი, ეს ნეგატიური ფიქრები და მოდით აბა თქვენი ბედნიერ ერთი წამით თქვენს ბედნიერ მომავალთან ერთად, როგორ გხედავთ ლენორმანი, ნახოთ როგორ გხედავთ ბედნიერ მომავალთან ერთად. როგორ ხედავთ? აი ჩემო კარგო. აი მართლა რაც ამოვიდა, აი ეს არის თქვენი ბედნიერება, თქვენი ბედნიერი მომავალი, რომელიც ჯერ აზრზე არ ხართ რა იქნება, მაგრამ დაოჯახებასთან არის დაკავშირებული. აი ეს ჯერ რომ აზრზედაც არ ხართ, ისეთ დროს გამოჩნდება. ხო, აი ასეთი იყო ლენორმანის გაშლა. ესე იგი გავშალეთ ჩვენ ორი დასთა. ოჟო ძენტარო და ლენორმანის ორაკული. მე მაგალითად კმაყოფილი ვარ ასეთ ინფორმაციის და იცით რითი ვარ კმაყოფილი, რომ მე არ დამჭირდა შელამაზება და სიყალბე. გესმით? ინფორმაციის შელამაზება და შეშალაშინება, ასე ვთქვათ, გალამაზებულად მოწოდება. რაც არის, აი ეს მოგაწოდეთ, ეს გითხარით. მინდა გისურვოთ ბედნიერება ჩემოკარგებო, არ დაგავიწყდეთ მადლიერების გამოხატვა ვიდეოს ქვემოთ, ეს აუცილებელია, მით უმეტეს როცა ასეთი კარგი ინფორმაცია წამოვიდა თქვენთვის. დალაიქეთ ვიდეოს ქვემოთ მოწონებაზე დალაიქეთ, ეს მადლიერება არის თქვენთვის, კარგი ტაროსთვის, ჩემთვის და სრულიად ტაროს არხისთვის. ეხლა რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, რომელიც გაწყობთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი. პერსონალურად ტაროს კარტი ინდივიდუალურად არის ფასიანი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ინფორმაციებს ამ თქვენ შეკითხვებზე. თქვენ იქნებით გაფრთხილებული ამ შესაბამისი ინფორმაციით და ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ იქნებით ამავე დროს შეიარაღებული ამ მოსალოდნელი სიტუაციებთან მიმართებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდეთ აი ასეთი გაშლები და იქვე გამოწერის ღილაკის გვერდით არის ზარი, მონიშნეთ ის ზარი, რომ ესე იგი ყოველი აი ესეთი ვიდეოს ატვირთვის დროს თქვენ მოგივიდეთ შეტყობინება. კარგით, აქვე დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.